genățoale, arceau croaș, luau ebitoale. Masau le prename, a chedea nașe n-am de, zeviga mi perade. Sanam drua, sanam drua, sanam culim mâna trebam, ani la doua. Măze tu ceava, hoala mova, moditorem și smagi vrat vin nemova. Gagicens iarefs, tuiton me dagiamefs, kalima ins kalia. Sanam drua, sanam drua, suletia dila atusava moa. Modicepta, sanam drua, shenka mertat istoreba samoa. Ჩვენერი დასაწყისი გადაცემის. Ანა ჩირაძეც კი აცეკვეთ და ვიმეორებია ამ სიმღერაში ჩადებული, ხო, რომ გონია რომ უნდა გაჰიტდება. გაჰიტდება, გაჰიტდება. გაჰიტდება, გაჰიტდება. მეორე აზრი არსებობს, რომ გეია და აღმოჩენა გიორგის მუშაობა, იმიტომ რომ ადამიანს არასდროს არ უმღერია, ვერ ვიტყვი რომ რაღაცა სასწაული ნიჭი ქონდა, მაგრამ განსხვავებული გადაცემით. დღეს სიურპრიზების დღეა და იქნება ბევრი სიცილი, იუმორი, ანეკდოტები, მუსიკა და ექსპერიმენტები. ყველაზე მეტად სადვერთობით ქართველები, რა თქმა უნდა, სუფრასთან. სუფრის თავარი გავთობი ვინ არის? რა თქმა უნდა, თამადა. ჩვენ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე აღიარებული თამადა მოვიწვიეთ. ზურა, იუმორის გარეშე სუფრა წარმოუდგენელია. ვიცი რომ ერთ-ერთი ყველაზე მაგარი მქმელი ხარ ანეკდოტების. ტელეფონზე ურაკავენ ქუთაისელს. ალო, ნანა მინდოდა? Mere deizine, șeni. Smakaci mă ucteba, rad, smakaci rada. Ședi sa ha pana șvidze, da? Sos, calia narugors. Escaci, calia narugors. Rada, ge marta, obiceu, cușințino, magiste, tavatireu. Rapiru, el ihma momeciu, rocurim hele, obiceu, raha se uce, rada, ge marta, raubetura. Avi. Ikedan, ucurepsis. Ariho, carga tara! Cuci și nactiu, da, huizeli și nactiu, arapere actiu, da, rada gemarta și eu, ca și nu, a se uce bracheta ca. Ari cu carga, am ascuțit, da, și nide, da, cargata, ari cu carga.
და დათოს ეხერხება ანეკდოტები? დათო თვითონ არის, თავის არსებობით ანეკდოტი. ჯერ არ ვართ ცნობილები და ის პერიოდია, რომ გასტროლზე მივდივართ. ინსტრუმენტებზე გადაწყვიტეს, რომ მოკლედ მინი ბენდი შევქმნათ, სადაც ჩვენ თვითონ გავუკეთებთ აკომპანირებას. შემომტენეს მოკლედ სალამური ერთი კი არა, ორი. და დაავჯექი და გადავიდნენ მეზობლები, წავიდნენ საერთოდ ოჯახის წევრებიც კი ნუ აი ამ ლამის გამაგდო სახლიდან უკვე ძალიან გაბრაზებული და ჩაჯდა დათო და გავაგზელეთ რა გზა. პირდაპირ ესე გაბრაზებული აღარ გამარჯობა არაფერი. დავით მეთქი მოკლედ ძალიან დავიღალე. თემი ღამეა პირიდან, დღედაღამე პირიდან არ გამომიღია მეთქი. ანუ არ ვასახელებ რა და ვაგზელებ რა. აი მაგალითად ამ ხელოვნებაში თავარი მე აღმოვაჩინე რომ ყოფილა ელიტ მუშაობა. ენა თუ დაამუღა მე შენზე მაგარი ამ ხელოვნებაში არავინ არ არის მიზა. ეხლა რა ხდება უცბად? აცმა ძალიან საშილა დაატომოზა. თავი მივარკი რაღაცა. თან დათო შეხედა კიკაბიძეს, აი ნაკაჩავები გიჩი. უთებიანი, მაზე ბრიოლინიც. გაბრაჯული და ვაგზელებ. შენ არიცი რა სირთულე და მაგრამ პარალელურად რამხელა სიამოვნება ორი ერთად მეთქი და შენი დედაო დაწიხება და დაკატო და გამიღო კალები გადაეთრე ეგლაკედან სისხლი ბოძდიო და თვალები და სიმწვრთნე კიდე კაი მაგრავეცა და რომ მივხვდი რა ხდება და ნუ იმ კაცს სალამური ანახე ბოლოს დავიდან და დავიწყეთ და რა რა დღეს კიდევ გვყავს ერთი ზურა და ცნობილი თამა და მოგესალმები ზურა დღეს ქართულ სუფრაზე რაზე ხალისობენ უფრო ყველაზე მეტად ხალისობენ ისევ იუმორზე, ისევ სიმღერაზე, ისევ ურთიერთობებზე. გამორჩეული ანეკდოტები თუ გაქვს, რომელსაც მაგალითად სუფრაზე ყვები? უფრო მეორე დღეს უხდება, ანუ ნაბახუსევზე ამბავს უხდება, ნუ ჩვენი მეგობარი თილას ნაბახუსევზე, როგორც ხდება ხოლმე მეუღლესთან, აი ურთიერთობებში, დაძაბულ ურთიერთობებში იღვიძებს. შენ დაგაყარე მიწა და შენ არ გაიხარე და აღარ მოგბეზდა ამდენისმა და ამოწყდი და გაგწყდა შენი ფაშვი და რაღაც ამან ითფინა და ბოლოს უხ ერთი შენი დედასო რა შეაგინ უიმე დღეს დედაჩემთან არ დამირეკავსო. ისე ყველაზე უცნაური სადღეგრძელო რა დაგილევია? მაგალითად კორონის სადღეგრძელო. მართლა? გახსო სიმღერას დაწერე კორონაზე? კი, იყო ეგ ამბავი, სხვათაშორის მსგავსი პოპულარობა არ მოუტანია ჩვენ ერთობლივ ნამუშევრებსაც ფორტესთან. აუ იმღერე. შეგიძლია წაგვიმღერო ცოტა. შენე ჩინელო რასმე რო ჯოდი? რად დამტანჯე ასე მწარე? იზღერა დომარა და იქცა შენ რომ ღამურა შეჭამენ. ბრავო! მიხოდა მარო, საგზურს მოიგებენ მექსიკაში, აღმოჩნდებიან და ეს მარო გაქრა აღარ არის და დაიწყო ძებნა და პოლიციელმა უთხრა რომ დონ პედრო ცხოვრობს, აქ მაფიოზიაო და მაგი აგროებსო ეს ეგზოტიკური შესახედაობის ხალებსო და ხა კიგა ხა მარო ამისთვის კი არის ძალიან ლამაზი, მაგრამ თლათ ისეთი არ არის, რომ ვიღაცა მოიტაცოს ამის გამო. საცხოვრობსო აგე რაღაცა დიდი ვილა არის და მივიდა ღობეზე აძრა და ნუ აი თვალი უკეთეს რას ნახავს. ყველა რასის, ყველა წარმომავლობის ქალები დადიან სასაულები და ზღვა უცებ აჩუხჩუ ხდება ესე და დონ პედრო ამოდის წყლიდან ესე თმებს გადაიგდებს ტაკუნთული რაღაცა და ამ საერთო ანსამბლში ჰარმონიაში გამოდის მარო არა ესთეტიკური საცურავი კოსტუმით თლად არამოწესრიგებული სახით მიხო უყურებს და აუ რა უხერხულია დონ პედროსთან. ჩიჩიკია ცოლს შეუსწრებს ვიღაც კაცთან ერთად და ეს კაცი არის 2 მეტრიანი, ახმახი, სიმპატიური და არის ერთი ამბავი რა. აუ გაიქაჩება ის, ხა ის თანახარ შენ ის გამოიქაჩება და მოკლედ ის დაკუჭავს ამ ჩიჩიკიას რა. ვიდის ჩხუბი, მიდის ჩხუბი, ერთი ამბავია და ამ ცოლს ხა გული მაიც ქრისკენ გაეწია და ეუბნება რომ მარჯვნივ მარცხნივ კვანტი გამოუგდე კვანტი ეუბნება და ეს ამოიხეს და რატო გამიხადეს საკვანტო საქმეში დააფეთქებ. მოდი ერთი სიმღერა მე ვიმღერე რაღაც ექსპერიმენტის სახით და მე გავბედე და თქვენ რაღაც ექსპროტა ბრო რაღაც ერთად დუეტში ვიმღეროთ შენ და დათო. მეგონი ყველა აყვება და მე სახალხო. გარგიღო არა გამეცანა თავიდან ჩემთვის ვიღავ არავის არ ველოდი გარგიყო ისე მოგეკალი და ვიასავით გულში არ ჩავჩენოდი ახლა ვიცი მარდო აღარ ვიხმები მე დავეცხე ზარდვალითაც არ ველოდი
ჩუტინი ვიდა მედერნენ ფიქრები და ამფიქრდა დედო ბავი შენ ნახარ მარა დომერც მეკუთნოდა თავიდან ეკავალები სადლად სადარებელი ჩკარატორემ რახანი აგავიდა ამ ცხოვრების შარვი მადარებელი ახლა ვიცი მარა თუ აღარ ვიქნები დედავეც გზა თვალითა მოგესალმებით ბატონო საშა, ძალიან ბევრი სახალისო ისტორია გაქვთ. Ვაჟა კუბლაშვილი იყო შეხონებული ქუთაისის ოპერის თეატრში მოიტყვე წამყვანი გენიალური ტენორი და არაჩვეულებრივი პიროვნება და ვაჟა მღერის ოტელოს საჟა აქვს წასმული სახეზე მიდი სახე ჩვეულებრივად ეს თავიდან დაიწყო და აი დახრჩობის სცენა არის ოღო მერთო ჩებო სადღა წავიდი ასე წეული და უბედური ეს გენიალური ფრაზა და ამ დროს უკანა იარუსიდან ისმის თრალი ხმა აგერ შებიზვერ შეისალა პირველი სპექტაკლი. მეორე არის ახლა გაძაბული სიჩუმეა ასეთი და ვაჟამ ისევე ღმერთო შემოსახდაო და იმას აღარენდნენ წინა დღეს ერთმაროდე იყვირა. უკანა იარუსიდან 8-მდე იზახა აგერ შემიზვერი ტიქშია. შეისალა და იმღამეს ქალაკომის ბიუროა, კაცო, ქალაკომის დივანი არის, დოლბლები აქვს, ტუჩზე მოსული, მილიციის უფროს უთხრა. ხვალ ვინ არის მორიგეო იქ კითხულობს. კაპიტანი ჭიჭინაძე, კაპიტანი ჭიჭინაძე მე რიადავე იგებიდა პენსიაზე და ხვალ წეეთრებიო და აი ბუზის გაფრენა არ დევინახო. დაუწერეს. ოღონდ მერთო ჩემო სადღა წავიდე ასე წეული და უბედური. ე ამის დროს იყავი მარჯვეთო იმას. გამზადებული. ხო და შუაში დადის ჭიჭინაძე ამ ქაღალდით რომ არ გამეეპაროს ის ტექსტი. გადის გამოდის ვაჟას აღარ უნდა მარა უნდა იმღეროს. სადღა წავიდე ასე წეული და უბედურიო და სიჩუმია დარბაზში და მობრუნდა დარბაზისკენ. ახლა მოკნა დედი ზურა, შენს გეკნება ქუთაისთან დაკავშირებით რაღაცა ისეთი ისტორია. ეს ჩვენის მაგაცია და დაბალი ბიჭია რა. მისი ცოლი გამოდის და სუფრასთან შედვარ და ამბობს: "ეს ჩემი ქმარიო, რამდენი ბანაობს. იმდენი სუც სივდებაო რა." მეორე ჩემს მაგას მოუთხრა: "ეგ ისეთი დაბალია, ცხელწყალს რომ მოუშვებს, ცივი ედინება." და იმან უთხრა: "შენ ვისეუბნებიო?" ისე დაბალი ხარო თავზე ფეხი ზუნი აგდის. საქვეყნოდ ცნობილი იუმორის ეპიცენტრად ქალაქი ქუთაისი ჩლება და ღამის პრაიმ ტაიმი სწორედ ამის მე ჩამოვიდა აქ. დონიკე გამარჯობა, გამიხარდა რო გნახე, მიესალმები რუსთავი ორი სტუმრობას. თუ გინდა გახდე ქუთაისელი, ასეთი ადამიანები ხიდან ხტებოდნენ და რიონში თერღიდან გადახტომა ერთგვარი ნათლობა იყო. ორ მოინათლებოდი. ტურისტები იყვნენ ჩამოსული, სკოლის მოსწავლეები და ერთი ინტელიგენტი კაცია, ძალიან კარგი ქუთაისელი, შარვალი გარღვევია და ისე იყო. მიზდებს ბავშვი, მიზდებს ეს ბავშვი და ბიძია, ბიძიაო, შარვალი გაქვს გარღვეული, არ მიაქცია ყურადღება და შარვალი გაქვს გარღვეული, ეუბნება და ბიძიაო, შენო საიდან ახარ? თბილისიდან ვარო და აქ გასაკეთებო თეთრიძეო და უნდა დავათვალიერო ქალაქიო. მე შვილო ძადი ბაგრადი დაათვალიერე, რატო მომცერები ხარ? აი ჩვენი სავიზიტო ბარათი ბიკენტია საქაბაბე. გაშვეები ბიჭო ეხა. აუ კაროჩე რა. გვაცალებ რა ბავშვებო. მოვიდა პაციენტი ასოზე აქ ნახეთქები. მალე ამ უნდა იყმეყოთ ასოზე მოსასწრებად. დილას და საღამოს. წავიდა და მომრუნდა. და ჭამის სიმთო ჭამის მეღამა მეკითხა. ავდექი და დავწერებ მალე ამ ასოზე მოსასწრებად ჭამის დრო შვაჭამაში ის არ მოგიხდება. შემოდის სვანი. ნახჩეს ხო და ქალთან ვიყავი მოთხარი მაჩვენე თქვა ამიყო დაიკავა ინსტრუმენტი ხელში. გადაწია თავი თქვა და ასე გადაწია თავი უკვა. გოზრუკები და მყავდა ერთი ამამყოფი. და მეოთხარი შვაშარდი მოიტანე თქვა. ახლა შვაშარდის შეგროვება როგორა? ესე გადააქცევ პირველ შვანას მოშარდავ რა თქმა უნდა სტერილი ჭოჭოში და ბოლოს გადააქცევ. მოვიდა მეორე დღეს და მოიტანა 1 კილა სავსე. ხო გითხარი შვაშარდი მოიტანე თქვა და იანეჩუკენიო. იანეთი შვაგზაა. ესე რომოდიოდა შვაგზაზე. ხნა და მოგვიტანა. შეჭიგედა დედამისი აღარ ჩერნობილში ამბობ. და სხივი დაავადება ჭი. ბავშვმა უთხარა დედაო ცოტა შუბზეო ასე ამობურცოგი მაქვს და რა ვქნა ომიშველი რაღაცაო და
Adio, te fii și eu, Kim Tano, hematologie se situce, ceavi, da, bau și hematologie se situce. Mă rog, că sunt ca ustede, rogora, halo, de la misie, că caut. Mă sami cu rega, o mi-e video, bau și eu, de la misie, o tram, ce m-a. Chorik zebi movi are shenge sture ganas pasa chemis tu armas mizloba dagi zeba kotsnis pasado na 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 na. Arzach vide tore, kulia mi tirdema, sheni erotigos netamali vid tirdema. Shorik zebi movi are shenge sture ganas pasa chemis tu marmas mizloba dagi zeba kotsnis pasado. Oy, na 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 na. Ეს იყო გელა დონაძე მეგობრებთან ერთად. თქვენ ბევრი ამბავი დაგიკრობდებოდათ წლების მანძილზე, გაქვთ კონცერტები. კი, გურიაში ვიყავით, რაღაცა ოჯახურად შევიკრიბეთ და კარგი გურული შემოვიდა და ყובה ისტორიას. მოკლედ ერთი მეზობელი მყავდაო, ყველა გარდაიცვალა, მარტო დარჩაო რა ეს კაცია და მეზობლა თუ გაჩნდა ტყუპი ორი ბიჭიო და სიხარულით დახუნძული გადადის ემოციებში, აქეთ ფული უდევს, აქეთ კანფეტები, აქეთ რაღაცეები და შევიდა და თქვენ გაიხარეთო, ძლივს კარგი ამბავიაო ჩვენს თავსო და შევიდა და რა ქვიაო ბიჭებსო და გაბრიელი და მიქელი, მაგენის ფეხი არ ნახო ჩემეზოში ერთეულად. როდესაც ამ გადაცემას გეგმავდით, ერთ-ერთი პირველი ეს თუმარი გაგვახსენდა, ეს არის ბიზინა მახარაძე. Ერთი ამბავი გამიკვირდა ძალიან არ გიყვართ, როდესაც კონცერტებზე გაცხადებენ სახელი და გვარით. Kutaishi gva konzerta titon chem tos tarvadno gamoida gamarjobat ekhla meutkhari chem sadgilas sva gamoidoda da aiqebda me var bizina maharadze me var bizina maharadze ro tkano dagemaxsoremila da is ari bizina maharadze da tsrader khom ar vitqim me var bizina maharadze ertkhel tkvi me var bizina maharadze da tkhe kho gaigetrebis aya qvebi ra da ag itsinis qali da utsebio bavshis khma kutaize te miqale sima shira terevit khome kide სხვა ადამიანებში, ცნობილ ადამიანებში. ხედავ რომ სამი ბიჭი დგანან და თან იყურებიან, თან ჟელობენ. თანო მიხვდი რომ ახლა ჩემზე არა. ქვეზე საუბრობ. თქვენო უკაცრავად ცნობილი იუმორისტი არ ხართო? დიახ, დიახ, მე ვარ. მე და მოტრიალდა თორა და ხო გითხარით ენგიზა ჩანძლაძე? აი, გაგზელება აქ ახლა ამას. ვახო, ტატის შვილში მეშლები ყველა. ხო? მართლა გეუბნები. მე მეგონა რომ შეგხვდები შე, მედი შეკონა რა. მე თავს ვიკლავ მონოლოგებზე პოპულარობა შეგემატება შეშებელთან. ესეთია. მე მეგონა მეთქიდან. მე მეგონა. უცბა, უცბა, რო შემოვედი. აი, დათო აწოდოს არევი. მე მეგონა შეგაი. და ანეკდოტის გარეშეც ვერ გაგიშოთ. ბაიკანური მე მგონი ყველა მიცის კოსმოდრომი როა, რა, აი ბაიკანური სადაც უშვებენ რაკეტებს და სინჯავენ და ამ რაკეტას ხო თავის საწვავი აქვს. ხო. ორი რუსი გააგჯენ, როგორც იციან რუსებმა, დაათრენ, გეიგე და ერთი ურეკავს მეორე. ბიჭო, გუში, შე ბერდავლიო, კე ბერდავლიო. ღვინო დავლიო, კე ღვინო დავლიო. რა შაბარუს მოყოლეს, კე შაბარ. არაკი ცოტა, კი. ბიჭო, ის რაკეტების საწვავის დავლიეთო? კი, დავლიე. შენ იმის მერე კუჩი გახვედიო? არა, არ გახვიდე კუჩი, ტოკიოდან გირეკავ. ბატონმა ბიძინამ სასწაული ისტორიები მოყვა და მეც ხშირად მემართება კურიოზები. აი ეს კონცერტისთვის ვემზადები და წავედი სალონში და ყველაფერი გავიკეთე. თმა ფრჩხილი, წარბი, წამწამი, ყველაფერი რისი გაკეთებაც შეიძლება და გამოვდივარ. გამოდიოდა და შემხვდა ქალი და მე ვუდებდი რომ ვაიმე როგორ მიყვარხარ და ღმერთო რა დღე დამიდგან ინე ჩხეიძე ნახე. ისე მინდა შენთან ფოტოს გადაღებაო, მაგრამ
ისეთ ფორმაში ხარ, რავა გაკადრო ეხლა. აი, ხო ვახსენეთ, კუთხური იუმორი რა, ყველა სხვა აქვს გამორჩეული, მაგრამ მაინც ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი არის კახური იუმორი. სასწაული იუმორი აქვს კახელებს. ნამდვილად და ბატონო დათო, თქვენი დაწერილი ყოფილა ჩემ და გასაოცრად სიმღერა კაკლის მურაბა. ეს სიმღერა მიუძღელი ჩემს მეუღლეს კაიხანს, იყო საოჯახო რეპერტუარში რა, რომ დაგლი რაღაცა და გადავარქვი. კაკლის მურაბა და დავარქვი კომუნალური სიმღერა. რა საავტორო უფლებები და ხან 200 ლარი მომდის, ხან 250 და მაგი ლარი მეტად ხარ. და თუ მინდა გთხოვთ ამ სიმღერის შესრულება. კი ბატონო, მომეხმარება ჩემი უძველესი ძმა და მეგობარი, ჩემი გეგე ზურხანიშვილი. ჩემი საყვარელი გეგე. არ მომეწონა რაღაც უძველესი. ხანდაზმული ხარ? ხანდაზმული ხარ? ხან არა. აი, ეხა ის. სიყვარული დავდივარ, ღამეში რა შავდივარ, არ მაცვენებ შენზე ფიქრები. მინდა გამებუდოდა, მინდა გამიჯავრდედა, მაინც ჩემი იქნები. შავთვალება გოგონა, სიყვარულის ყურაფა, მოდი ჩემთან ლამაზო. კაკლის მურაბა ტაში ფერი ფერს და მადლი ღმერთს არ დავეძებ არაფერს შენ გიმღერი გარბო ერთანერთ ზეს დამთვარეს გადარე ხელის გულზე გადარე ცხრამთან შემოგატარე შავთვალება გოგონა სიყვარულის ყურაბა მოდი ჩემთან ლამაზო ჩემო გაგლის ურაბა. ბრავო! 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 არ დამთავრებული. არა, არა, არა. აი, გძელდება. 1 2 3. ჰე! ბრავო! ახურიანო. მიხა, ქალი მოეწონა რა. რამდენი წლის აბრძანდებით. ახლა ის кай ქალი არა, гайла, гайнаса და თქვენ რამდენს მომწემდით, гайнаса? ასაკი მითხარით, რომ ფულზე მე ვილეპარაკოთ. მიხა წავიდა ინგლისში სამოგზაუროდ. რო ჩამოვიდა ახლა ბირჟაზე მეორე დღეს ეუბნებია, გამოდიო, აბა მოგვიყევიო ბალგო, აბა რა რა ინგლისი და ამა დაიწყო ის ბიგბენტიო, ის ხიდე. აიო, ქალების ქალებთან დაკავშირებით მოგვიყევიო. ჩადიქრა და მარგარეტ, ელისაბეთ. აი, ჯულიან, ვიძახი რაღაცა და ბოლოს უკვე ჯონი. რა ჯონი? უი, თქვენ აზი არ ახართო, ინგლისი ისეთი ნისლიცის მაგდეთ. სიმღერა. აუცილებლად, სიმღერა, სიმღერა. მიხედავ. რაღაცა რაღაცა გიტარისტი ვით არავზივ რაღაცა. აი, როგორ გინდა ძმო, ამ სუძრავალაკედა. აჰა, ან მე მოტრიალდები ზურგით. ხო, ზან არ მოტრიალდე. სექსუალური გიტარას დაუყრე, აწარმოიდგინე. ტაში, ტაში გაუყვე ბიჭიუხებს. ნისლად, ნისლად შამოვალბა. დარდი თუნებას მიუშვი. მომაკულებინებს თავს უშენოდ, უშენოდ მოინახულებ. მამა დავითის მათა გავყვები ნაცნობები მიქე ზეს გავსორებთავა უშენოთ მოინახულე მამა დავითის მათა გავყვები ნაცნობები მიქე ზეს გავსორებთავა ელავილს და გურჯანელს ყავთ დები, ცოლად, ყუპები. ეგოვები როგორ აგვანან ერთმანეთსო, როგორ არჩევთო შენ და ის თელავილიო? რა სამბო, ის თელავილი დებილია, ის ვერ არჩევს და მე ვარჩევო. რესტორანი გახსნა ჩვენმა მეგობარმა და ქვია, ჭირი იქა, ხინი აქა. იცით რას ნიშნავს? დაიხედეთ რაღაც, იქითაო სასაფლაო, აქეთ რესტორანი. იგი ჭირია და აქეთ კიდე ხინიო და დაერქო მას. გასვით თამაშობ სადღაც სპექტაკლს. ძერის მიაქვს დეკორაცია და კოსტუმები და კიდევ თურმეს დედანი და გადასარევ ქალი ხო გახსოვს?
ხო და კიდებს და ბიჭო წაიგითხა კედაზე წერია რომ თელავის თეატრის არტისტებო შიტო. ე ტექნიკურმა რაღა დავაშავეთ. მოკარნახე თეატრში. სუფლიო მოვიდა თეატრში და თქვა ოი მე რა ბედნიერი ვარო რა. რა ბედნიერი ვარ რა იყო და ეხლა გამოვიარე ახალ ბაღშიო და გოგო და ბიჭი ჩახუტებული იყო და მაგრა დასაუბრდნენო. მე რა ბედნიერება მე თავი ქალაქში მეგონა. გურჯაანი და თელეური კამათობენ. ერთ ამბავში არიან და მოკლედ ათმენს არ უთმობენ და აიცაო. შენაო. ის ფილმი ნანახი გაქო ჯარისკაცის მამაო. კიო ამარ უთხრა. მერეო, აბა გაიხსენეო. იქ რო ნახავსო შვილს რო იპოვის და რო დაუძახებს. საიდან ახაარო და ის რო ერთხელ გურჯაანიდან ვარ მამიო და რო მივლენ და რო და რო დააყრიანო. გახსოვსო ეგაო? ეგ ცენაო, კიო მახსოვსო. აბა ეთქვა თელაველი ვარო. ნათესან ვყავ თალის ექიმი. კაბინეტში შევიდა რაღაც ესა და შიშველი გოგო დახვდა განსაში. რა არისო განსა? გაზრდი ხატი პრემულ ხარ. ექიმო 20 დღე კაცი არ მინახეო და მე რა თალებში წეთები ჩაისხიო და დაინახაო. თელავიდან სოფელ იყალთოში გადმოვინაცვლეთ, სადაც ქალბატონ ლეილა ლეგაშვილს და ბატონ ფარნა მაყაშვილს უნდა შევხვდეთ. წავედით. სახარი არა და მარტო მეინო. თელაველი ჩავიდა იქ. დაბადიჟეს აჭარლებმა და ეს სანაპირო შემოატარეს რა. აბა მთელი დღე აბა აქრომზე ჩადისო და აქრომზე ჩადისო და აქრომზე ჩადისო და ის უნდა ნახო შენო დორებო სხვა რა არისო და დგა ეს მარტო ეს უბედური ეს კახეთ უსმეს უსმეს და ერთი კახეთიდან არა მოიდეს და ჩემ შეხვანდა ლეილა გურჯაანელებსო დათუ შეეჩვია იცი გამბავი ვენახში ვეღარ გასულან ბოსტანში მინდორში გავლენ გამოვა ეს დათუ და აიჭერს ეს გურჯაანელს შეჭამს დავა წელი წელი გრძელდება ესე რა და მოდიო მაშინ რაღაც ჩვენ შევჭამოსო და თელაველებს გაუჩალიჩოთო, ჩამოვიყონოთო და кайს უფრო გაუშალოთო და იქნებო ერთ-ერთი რომელიმე სხვაიც გააყოლოს, ჩვენ ჯავშსა მოიყვისო რა. სადაც დათვი გამოდის ხოლმე ზუსტად იმ მინდორზე გაშალეს რა გინდა სულო დაგულო რა. ბუჩკებში შეხედა ნახო, აი შეფინა. აი დაგერხათო და რაც მოტყიდან გააიღო, გამოვიდა დათვიოს, მოდის პირდაპირ ამ სუფრისგან. ამ სუფრიდან ეს მიხა ადგა, ყველანი დანარჩენი შეხედა. წავიდა დათვის პირისპირ. ხოდა შუაში გაჩერდნენ. რა რა ილაპარაკეს, რა ქნეს რაღაცა, მე დაბრუნდნენ სუფრაზე, დათვის დაჯდა. აი დრო ატარეს იქიფის. ბოლოს დაბა, თქვენ გენაცო, თქვენ ჯირიბეთ და დაიშალნენ. გამოვიდნენ უშანები უყურებენ და მთელი წელი ძადია უჭამს, ეს დაფეთქებულიო და შე რა უთხარი ეგეთიო რომ დაჯიქითო და შემოირიგეთო და რა უთხარიო და არ გეყოვანდე ნეხვის ჭამა წამა დაჯი დაჯი მე მოვიყურე ჭამა წამა Devo be, devo be, devo be.
ორსტოს ვიქრომდი გეძები ნატრონდი ჯერო და დამბრუნდებოდი შენთან გვატანდი ფიქრებსგან უშენობათეს ისევ ყავს ვიქრომდი გეძები ნატრონდი სიმღერის მიმართ ჩემი სიყვარული. აი, გიგიძები ამ სიმღერაზე. არის შენი დამსახურება. ხო და ეხა იცი რა მითხარი, დიდი მადლობა ქსოვრელებს, პანტაგულიაშვილის ბენც და მარტივად დაგითახვეს თუ არა რომ ამ ვერსია ზეგე მუშავე, იმიტომ რომ საინტერესო იქნებოდა ეხა, იმიტომ რომ სიმღერა ძალიან ჰიტია და კონცერტებზე ყველა მღერის ჩემთან ერთად და შეიძლება შემთხვევაში მარტო დანსტრე საზოგადოება მღერის ხოლმე და მე ქაბადრული უყურებ. ვიფიქრე რომ ეს ექსპერიმენტი იქნებოდა საინტერესო. მე ვოცნებობდი ხო არის სავიზიტო ბარათი შენი, მაგრამ მანამდე იყო it's okay. It's okay. შეგვიძლია სპონტანურად. It's okay. ხო, ხო შეგვიძლია ეს ექსპრომტად. ქართველი ემიგრანტებისთვის ყოველას გელოდებით 29-ში ჩემს კონცერტზე. მადლობა ბიჭებო, კიდევ ერთხელ და მადლობა ნოდიკო იმისთვის, რომ ამ ექსპერიმენტში დამოყვეთ. ბატონო ნუძა, მოგესალმებით. ცნობილია მთელ ქალაქში, რომ თქვენ ხართ ძალიან მაგარი ანეკდოტების მომხოლი. ახალგაზრდა კაცი შევიდა პლატონას დუქანში. უსმენს გვერდით ორი მთვრალი მამაკაცი ზის. ერთი ახალგაზრდა და მეორე ჭაღარა. კაი ბიჭი ჩახარ შენ. რომელ უბნელი ხარ? დიდუბელი ვარ. მეც დიდუბელი ვარ. მოდი დიდუბეს გავმარჯოს. დიაჭახუნეს? დალიეს. დიდუბეში რომელ ქუჩაზე ცხოვრობ? წერეთელზე. ვა, მე წერეთელზე ცხოვრობ. მოდი ჩვენ წერეთლის პროსპექტს გავმარჯო და არ წავა. რომელ ნომერში ცხოვრობ? 45. ვა, რა დამთხვევა, სასწაულია. აბა დავლიო ჩვენი კორპუსის აღერა და ეს ეუნება ოფიციალს. რაცო ესენი მე მაშაყირებენ თუ რაზე ლაპარაკობენ. ეს მამაშვილია რო დათვრებიანო სულეს ვეღარ ცნობენ ერთმანეთს. გეგე კანდიდატი იყო ლეიბორისტული პარტიიდან. კახეთში მაჟორიტარი და დამადგენ მაჟორიტარს სუფრასთან და როგორ მიდის შენი არჩევნების საქმე მეთქი და გახსნა ეს პორტმანე. ამოიღო რაღაცა ეგეც და აწერია ლეიბორისტული პარტია, დეპუტატების კანდიდატი გეგე სულხანიშვილი. შემომხედა და აი ესაა ჩემი ბილბორდი. ზალიკო, მინდა რომ მოყვე ბერლინში რომ კინაღამ
დაგიჭირეს. მგზავრობაში? ხო, მგზავრობაში. მატარებელი თანასდროს არ მიგზავრია ამ თქვათ ჰოლანდიიდან გერმანიაში და ვითხრეს რომ ამსტერდამიდან ბერლინშიო 20 საათში ჩამოდის მატარებელიო. ეხლა რა ვიცოდი ხო, ესე ავიღე ბილეთი 13 საათსა და 10 წუთზე უნდა გადავჭდე ესე იგი რაღაც მახსოვს ჰოლანდიის რაღაცა ქალაქის სახელი რა, რაღაცა. Tablos ucurem de 13 საათი და 95-ია. Და შევედი, ჩემი ჩემოდები და ისა. Ანუ შეხვედრა ფრანგულად გამოაცხადა და მიფთვი რომ შემეშალა. Და მე მგონი პარიზში მიდის ესა ეს ტრაფირუ არის ტალისი. Და გვერდზე იყო სტოპკრანი. Ისე მიდა ბერლინში მოხვედრა, იმდენი ხანი მეტატრებოდა მთელი პანდემია ისა. აი ისე გულით ესე იგი და მივდივარ პარიზში მე მგონი ამატარებლით და მუსტით გავწეხე შუშა და სტოპკრანი გადმოვწიე. აა მატარებელი კივის მეცალკე მიჭიდაც და გამოვარდა ვიღაც ახმახი კაცი ისა და what are you doing ისა და აი I'm going to Berlin you know I must to take the train baby. Თალეს მიჭიდაც აი you are crazy ისე იძახიცა. თურმე ტერაქტია სტოპკრანი ჩამოწევა. მე რა ვიცი. ჩემ ბავშვობაში ბავშვი რო ცოტალი იყო ხა მატარებლით ხა ბურჯომში მივდიოდი ხა თელავში მაგასი ხო და იქ ვიღაცა რო დააგვიანებდა მატარებელზე და გააჩერე რო ყვირო და ვიღაცა სტოპკრანს გაწოდებდა გაჩერდებოდა მატარებელი ამოვიდოდა და მე მეგონა სტოპკრანი მაგისთვის არის მე ვიცი. ხო მე მეგონა მაგის დანიშნულება არის ეს რო თუ ვიღაცა გააჩერე ბაბარისთვის არის მოკეთე ვიღაცა თვითონ მიმიყვანა ბერლინის შემდეგ ვიღაცა სტაციაზე გადავდო ვერარიო და მიიყვანა გადასვა მატარებელზე და ქუჩა ერთი ისტორია მე და კიდე ქუჩაში რო აერიე ვიში აერიე აი გადრე იყო მოკლედ ესე მასში ჟურნალებით იყო ის რაღაცა ცნობილები და ეს ახალდაარსებული დიზაინერები თუ ისა და ვიღაცები ძიან იქით ფაგიდაზე და თამიყურებენ და თან ეტყობა რაღაცა ეს დიზაინერები რაღაცა თვალი მოკრული აქვს თუ არა რომელი ვარ არის ძიან აფარდილიო ისო და არა არა ეგ არ არის ისო ეს ლაპარაკი ხომ ესმის და მოითავ რომელიო ისო და ის არისო ეგ შეჩემო მაკა ასათიანიო დამიანე გორდელაძე მარტო კაცი რომელიც ორ კვირაში Facebook ვარსკვლავად იქცა მოგესალმები. პირველ რიგში მაგ ესეთი კითხვა რატომ მარტო კაცი ეს სახელი? აიც პანდემიის ამბავია. გაგვიუქმეს კონცერტი, დაგეგმილი კონცერტი და დაურჩით სახში, ხმები კი ვიცოდი. ყველა ხმა რაცხაც ღეროდი და რავის გადაღება გაიყო დარჩენილი ახლა და გავამრავლე ჩემი თავი. გოლი გამიდით გოლდა. გოლი გამიდით გოლდა. ვიცი რომ ბებია და ბაბუასთან გაქვს მთელი ბავშვობა გატარებული გურიაში. შეიძლება გაიხსენო იმ დროის იუმორი, აი მაგალითად ბავშვობის. мама ჩემი შეიძლება გევიხსენო ახლა მაგალითად ჩვენ რო 8 დედმამიშვილი ვართ 4 გოგო 4 ბიჭი და ყველა საცხა უნდა ახლა კითხოს რომ მე თუ გამიშობ საცხა ხო საღამო მევი და დაამთავრე შენი იგი იმეცადინე ყოველთვის გინდა საცხა გეიქცე იგი მეგობართან წახვიდე მაგრამ ახლა мамას мамას უნდა კითხო უნდა გაგიშოს ხო აი თავარი და мама იქანე გამიშობ და ახლა გეიგე მაგ იგი ითხრა არა გითხრა და გამოდიხარ და ვერ ხთები ბიჭო საბოლოოდ მიდიოდი თუ არ მიდიოდი ამ პასუხის მე მაჯე მაინც ვერ გიპოვიდა რა დედმამიშვილი რო ხარ ახლა ერთი დაამტავო დიდი ახლა მასე გევიბარე ერთხელ კომულეში კაცმა ვერ ნახა მეორე დღეს მინდა გაძლე ჩემი რეიზა არ ხარ სახშიო მაჯე ხდელია და ჩვენ ვიდეოთ ახლა საზიარებლად ხო აჩე ვერცარავის ვერ იმახსოვრე და ამ სახელებს. მაღაზე ხუნავით мама ჩემი ხელში შპარგალკით გვაზიარებსო. შემოვდივარ გურიაში ვილოცები ჭიქით, ტამოჟნიას რომ გადმოვწთი ჭკვა დავდიე იქით. შენ აღნიშნე შენი დაძმა რომლებიც არიან კაც მიღმა და განსაკუთრებული ნომრით ახართ მოსულები. გურიაში მარა სულ მაწინ წინ გეიპარა. მივდიე და თამად პარადა ავადელო დელო დილო დელა და ავადელა ოი დილო დელა და ნანინაი ოი დილო დელა და ავადელა ოი დილო დელა და კაბუ რომლის იუმორიც ყველა ვიცით, ყველას ალბათ მოგვისვენია. ისტორიები რომლებიც ანეკდოტებივით დადის, ხო? ბავშვები ვართ ხ მეორე მეოთხე მესამე კურსელები ვართ. აუ რა ხდებოდა თან მესამე კურსელები რომ იყავით? და აი რაც იყო ვაფშე, რაც არსებობდა კახეთში, უნდა ყოდავდით. ყველაფერი. და დილასკა გავიღვიძე, ამ ამაღვიძეს. მანქანაში ჩამწეს. წავედი საღაზე ხო ეს გიგა ოილი.
Zaza Juili. Raga, ce are el calon care bine are? Zai, cât mătră Zaza Oil, ce se vede? Zaza Oil. Mă vreau că da, vreau să te oil. Sarvici, sardavar, vopșa, ziara, te cigarete am avut, arvici, sardavar, masla. Cigarete am avut, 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 am Ia zic, relaxe, se da, duhă. Gogo, eromes mi-a girat. Magari, gaci. Ece, eromes mi-a girat. Eroes, i-a girat. Ha, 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 ghibebianebis. Tocmai ești hot ce am avut. Pe dacă nu s-a întâmplat, e bara. Dacă ți-a fost amire, că nerobs mișis, mă cred. Da, așa dau de ori. Bice, mă mi-a smis mine, e naxim, mă dacă da, bice, crede, carharia. Dragă, ține, tu ce-ar fi și ce-ai fi. Da, bice. Pupușele merg. E cu slujkebi. Da, mă, bice, mi-a smis mine, a pe ce-i ce-ai zis, blata. Cenic, ide verti stumari, da, met, lebi smadzuze radio și mușa, obi tertat. Salo, imi smere, ca uitați lebi. TikTok-i ai tuise șeni personajebit. 80-900-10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 00
გონა 3, დარჩენია 2. საიდან გაჩნდა ეს და პირველი რა იყო, რომელიც გავარდა TikTok-ზე? იცი რა არის, გაჩნდა პანდემიის დროს. ვიფიქრე, რა შეიძლებოდა სახლში გამეკეთებინა და მოვიფიქრე. როდის დაინახეთ პირველად შიშველი მანდილოსანი? შიშველი მანდილოსანი, ერთი კვირის წინათ. ჰქონდა თუ არა სექსი მასთან? კი. როგორი? ბევრი სექსი მქონდა. გიჟური თუ როგორი? გიჟური. და ეს სამო საიდან მოგაქვს ხოლმე? აი ეს იმიჯი ხო უნდა შეარჩიო ჯერ? სამო, ყველაფერი ჩემია. განმოგდავს თუ საერთოდ? ყველაფერი ჩემია და ჩემო მეგობარ მომიხარო, ესეთი გოიმი თუ იყავი მართლა არ მეგონდა, იმიტომ რომ რეები მასშია ხო ატყობა. მე აზრით სასამართლო არ მომწუნს. თვითონაც არ ახსოს ალბათ, ავედით მე და შენ სალომესთან და ნამცხვარი დაგვახოთრა გამოცხობილი და ამისო დანამვამინდოდაო, კონიაკით ხომ ნამავენ და აქო მარკეტში ჩავედი და ხო არის ხუთვარსკვლავიანი, ოთხვარსკვლავიანი, დავითი, რაღაც და ეს იყო ერთვარსკვლავიანი დათუნა. უბედურება. მე დააწყვილეს ლელასთან. შენი ფანი მარტიტკნის. დღეს ჩვენთან არის ცნობილი პროდიუსერი კახა მამულაშვილი. მოგესალმები კახა, ძალიან ცნობილია შენი ყველა ვიდეო პრინციპში. პროცენტულად რო 100%-დან თუ ავიღებ 99 ისეთია, ვირუსულად ვრცელდება. აი რასაც იღებ და ერთ-ერთი ყველაზე ერთი ხმაურიანია შენი მეუღლის ბეკ ვოკალისტის ამბავი. ვიყავით ზღვაზე ბათუმში. ხოდა ჩეულები ბასეინზე იწვენ ყველანი რა და საქმე არ ქონდა, ვეღარ დაველოდი უკვე როდის რა მომხდა. მეთქი მოდი დავიწყოთ მეთქი რა და არა მოდიო ჯერ უნდა რაღაცა მოუწესრიგოთ. მეთქი არა მეთქი რა მოწესრიგება უნდა მეთქი. ეგრევე ყველა ავიყვანე სცენაზე და ნუ ზოგმა ვის მოაც რომ მოიწვა. და ასე ჩეულებრივად რა რეპეტიციის დროს ნუ თორაძე ახლა ვინც არიცნობს რა არის ჩემი აზრით ყველაზე მხიარული ადამიანი სოფლიოში რა. და ნიჭიერი, ძალიან ნიჭიერი. არა, ძალიან ნიჭიერი, იუმორში და აი ყველაზე მხიარული ადამიანია და უბოროტო. სუ რაღაცას მაიმუნოს ხომ მე თავის თავში და ამ შემთხვევაში და ეს მაიმუნობა რომ დაიწყო ეგრევე ჩავხდე კამერა რა. ეს ავტვირთე რა და ვიხედები და ყველა იხედება. ამ ტელეფონში ერთმანეთს უყურებ და მეთქი რა ხდება, რა ხდება და ჩახედეო რა და უბედურება. რო იღებდი მაშინ არ უყურებდი? გინებების არ განახი მიუსი გინებდი. რო იღებდი მაშინ არ უყურებდი? რო ჩავხედი ამ კომენტარებს მას მივედი და მეუთხე ავიღეთ მეთქი რა ვიდეოს მეთქი და აზრი აღარ ქონდა. ხო მაგრამ აი აზრი აღარ ქონდა 300,000 ნახვა ქონდა. რა იყო ესეთი? არაფერი, ეს ხალათი ქონდა მოცმული და სიმღერითო ხან აიწია, ხან დაიწია. მე ლელას ჩაეხუტა და ბაბულიჩ მე დააწყვილეს ლელასთან მაღაზი ხალისობდი ხო? ბიჭო მე კი ხალისობ ეგეთ რაღაცეებზე, მაგრამ ნუ რაღაცა შეაგვეს აი ლელა შეყვარებული და მაღაზე მე გადავერთე ცოტა რომ გამენიტრალები. კი ალეზე რა. დავაკონკრეტოთ ან ეს არის მამულჩის შვილი. ну ამერიკის მოქალაქია, ჩემი შვილი ნიკოლოზი ამერიკის მოქალაქია და ну დადის ამერიკულ ბახში რა. მომწერ რომ мама მეილი მომივიდაო და ხო რომ მიხედაო და მე რა მეილია ეგეთი და
Au ხედე რა ბაღი იწერება რომ ისა თქვენ შვილს აქვს დავალიანება 450 ლარიო იმაში კაფეტერიაში. Так тхот гадаю. Чума чума. Ау нервиуди. Таураке. Метки რა ხდება მარტო იყო ბაღი. Винда патиша. Ну магазин мере аваצкет რა რო აი ჩავიდეთ. კომენტარებში მართლა ძალიან ბევრი ვიცით მე. ზოგი წერდა ბავშვ სახში არ აჭვევთო საჭმელს. Да да, ай да. აი რა დაგემართავიჯო. რა ვიცი ბიჭო, ხეს და ვეჯახე. ეუ, წარმომიდგენი ახლა რაფერ დღეში იქნება ბიჭო, მანქანა და რაფერ და დავსებულ ხარ ბიჭო, რა ფქლა ბალჭი გადავარდებოდი. რა მანქანა ბიჭო, ფეხით ვიყავიე. აიო. შენ როგორ ახარ აღშვებია ბა? მე რაფერ ვარ და ფანდურივი. ფანდურივით რატო? 3 ლარი მაქლა. გაცრად მას ეს ხე 3 ლარი რა, სატირაჟი ვარ წასასვლელი. ბიჭო, 3 ლარი თუ არ გაგრაგინა სქვის სატირაჟი, დაჯაკი და შენ დაიდირე. მე მეზობლები მყავს, კაროჩე, ისეთი ზარმაცია ეს მეზობელი, ისეთი ზარმაცი. ღამე ცოლთან რომ დაწובה ლოგინში, მიწის ძრას უცდის. ისე ეზარება განძრევა ბა. ამ კარანტინში ლამარია გაუპატიურებას გადავარჩინე. რაფერ? რაფერ და დევიყოლიე? შენ თუ იცი მე 100 მეტრს რამდენ ხანში დავრბივარ? რამდენში? 5 წამში. მე იცავიო 5 წამში, რაფერ გეიქცევიო 9 წამია რეკორდი. რა სტაბარაკო ბიჭო, მოკლედზა ვიცი, დავაწვე. მე იცავ რა თქმა უნდა. მე იცავ. ერთი ნიჭიერი კაცი მოუწვია დღეს გადაცემაში, რომელსაც თავისუფლად შეუძლია საქართველოს ნებისმიერი კუთხის წარმომადგენელი განასახიეროს, ამიკო ჩოხარაძე, რომელსაც ჩვენი ტელემაყურებელი ძალიან კარგად ისწნობს. ყველა ეგეთი კატეგორია ადამიანების, არ გამოყოფ რომ საი აღმოსავლეთიდან არის თუ დასავლეთიდან, მაგრამ არის ეს კატეგორია ადამიანების, რომლებიც გცნობენ, შეიძლება ძალიან ხშირადაც გიყურებდნენ, მაგრამ ამისი გამოხატვა ტეხავს. გავედი პლიაჟზე, მეგობრებთან ერთად ვერთობი რაღაც ჩემთვის რაღაცებს ვაკეთებ და ოდნავ მოშორებით ორი მანდილოსანი ზის, აი ეგეთი სტილის ადამიანი, ორი ადამიანი ზის. აი ეს შორიდან ესეთი ისე იყურებიან რა, რა აი და ზოდახანში ბუიოკი, ეგრეთ წოდებული ბუიოკი რო არის, აი მაგ ადგილას კივილი, ეს რაღაცა ესეთი ხმაური ხრჩობის ხმამ ესმის რა, მოკლედ თელი ამბავ ყველას გავასწარი, მოკლედ მივედი ამ გოგოსთან და ეს გოგო რო დავინახე, ნუ არ ვიცი ჯერ რომელი გოგო არის რა, უბრალოდ თმები, ესე რაღაც ფართხალებს და თმებში ესე რო წვდი ხელი და მომყავს ესე უკან რა. ეს ვიყურება და სახეზე დავინახე და მივხვდი ამ საცვლებით იმით რომ ეს გოგო იყო და თან მომყავს და ეს უკარო მოდის. წყალი ხო ესხმება რა ამ ადგილას. არ დანებდა და იქას. აი ჩემ დაკარს მაგრამ მოწოხა. მოგეთ კიდევ ერთი ისტორია მაგცნდება, ეგეთი ვიყავი ძალიან ცუ სიტუაციაში პანაშვიძე. ძალიან ბევრი ხალხი იყო, სამეგრელოში ხდებოდა რა. არავის არ ვიცნობ, თან ყველა შავებშია რაღაცა გამოდიო რა ხე და უკიდან მესმის ეს მეგრული დიალექტი თხმა რა უკიდან. ამიკო და შემოვტრიალ, შემოვტეხე თუ არა კუთხეში და ამიკო შემოვტრიალ და გაუღიმე და ამიკო შენი ფანი მარ თითქმის. ჩვენ ნახეთ რომ ერთმა ხუმრობამ, ერთმა პატარა ხუმრობამ შეიძლება ერთი დღე, ორი დღე და სამი დღე და ერთი კვირაც კარხასიაზე დაგვაყენოს და შეგვინარჩუნოს ეს განწყობა. ასევე გამიგია რომ ერთი წუთი სიცილი უმატებს ერთ წელ სიცოცხლეს. ყოველ შემთხვევაში დღეს ჩვენ ვეცადეთ რომ მთელი განაცხადების განმავლობაში ჩვენც ვიცინოდით და გაცინებდით. მე ჩვენც ერთობოდით და იმედია რომ თქვენც გაგართით. ეს იყო ღამის პრაიმ ტაიმი, შეხვდებით შემდეგ სამშაბათს, თქვენ კი ისიამონეთ ერისიონის ცნობილი აჭარული. კენერ ალასულება ხაზიკაი უნას ხანუმჩი წაიმამე ფაილო კაი მუსიკაი ოჰოი ნალი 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 ნალი